და შემდეგ იქნება თამარ ედილაშვილი. ყავს სამი ძმა, დავითი, პეტრე და ანდრია. შესაბამისად ბიჭები უმრავლესობაში არიან და მე ერთადერთი გოგო ვარ. მართალია მე და ჩემი ძმები ხშირად ჩხუბობდით, მაგრამ ეს დიდი ხნის წინ იყო. ახლა X ფაქტორში რა გამოედი, არ მიშორებენ გვერდიდან და ძალიან მიხარია. ფერდით, გინია თქვენო თქვენია ჩვენო თქვენი. გოგო ჩავაშობს. აბა რა. რა ხან გოგო არ იმას არ ნიშნავს, რომ სუთა ჯინებით უნდა ვითამაშო და გოგოს არ თამაშოებით. მე ვიცი ყველა ბიჭური თამაში. ჩემი ყველაზე დიდი გულშემატკივრები არიან ჩემი ძმები, დავითი, პეტრე და ანდრია. მათ ძალიან უნდათ რომ მოცხს კამზე დავჭიდე და მეც შესაბამისად არ მინდა რომ იმედები გაუცროა და მინდა რომ X ფაქტორში დიდ წარმატებას მივაღწიო. თამარ ედილაშვილი. ჩემი პატარა ფეთ. შეიძლება მაგარია. უმაგრესი ბავშვია. შეუძლებელი რაღაც იმღერა და საშინელი სიმღერა იმღერე. საშინელი სიმღერა რო იმღერე, ხვდები? კატასტროფული სიმღერა, ხო მიხვდით? საშინელი სიმღერა იმღერა სირთულის თვალსაზრისით. საშინელი და ესე დახტოდა ბგერიდან ბგერაზე, არაფერი არ შეშლია. პირველი ბგერა როგორიც დაიწყო, ისე დაამთავრა ზუსტად. შეუძლებელი ბავშვი. მართლმადებელია მენტორი. მენტორს სიტყვები არ ყოფნის. აუ, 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 ბატა. დავშე ბიკი მაქს. გაიკარა შენი ადგილი, შენი ადგილი. მე შევნიშნე რომ სოფო ნიჟარაზე ცრემლები ქონდა თვალზე. ისმენ სოფო. მე ვერ შევიკავე მართლა თავი, იმიტომ რომ წარმოუდგენლად მაგარი გამოსვლა გქონდა. შენ ხარ უმაგრესი გოგო, სასწაული. შენ ხარ ჩემი ფავორიტი. ძალიან მაგარი, ძალიან იშვიათად რომ პირველი ბგერიდან ესე მოქმედებდეს ჩემზე ვინმეს ნამღერი. ჩემთვისაც ძალიან ფავორიტი ბავშვი ხარ, ნამდვილი ფერია, ვარსკვლავი მოცინტი, ო ნამდვილ ვარსკვლავზე ვლაპარაკობ, აი რაღაცა ციდან ჩამოვარდნილი ფერია. ამა კოჩი ხდე, ძალიან მაგარი გოგო.
და მოვიდა გადაწყვეტილების დრო. ჩვენ რა თქმა უნდა. ჩვენ და გიყოს. მაგრამ ვიღაცა მიდის ჩვენს. კამარა რჩება. მიზის. იმედია ამდე სარგვაწვალეთ ხო და პირდაპირ. ნამდვილად არა, მე არ ვაპირებ თამარი ვაწვალო, იმიტომ რომ თამარი რჩება. თამარი რა თქმა უნდა რჩება. გილოცა, მაგარა თამარი. თუმცა იმისათვის რომ თამარმა დაიკავოს ადგილი გამზეს მსხდომი 4-ეულისგან ერთ-ერთი სახში ბაობა მოვიდა ჩანაცვლების დრო სანდრო ფარცვანია სასწაული ბავშვი ლიზა კავანდაძე დაიანა შავაძე და ნიკა გოგიჩაიშვილი გიორგი რომელი მიდის სახლში არ ვიცი არ ვიცი იმისათვის რომ თამარმა დაიკავოს ადგილი გამზეს მსხდომი 4-ეულისგან ერთ-ერთი სახში უნდა დაყავ. მოვიდა ჩანაცვლების დრო. სანდრო ფარცვანია სასწაული ბავშვი. ლიზა კავანდაძე დაიანა შავაძე და ნიკა გოგიჩაიშვილი გიორგი რომელი მიდის სახლში არ ვიცი არ ვიცი სხვათა შორის ტირილის კუტკით არ გვინახი ხარ არასდროს და იქნებ პიტირო ეხლა მაინც შენ რო წახვიდე შეიძლება ვიტირო. როგორ უყურებენ ბავშვები? მე ვთქვი ერთხელ რომ ყველაფერს ვიმახსოვრებ, კარგსაც და ცუდსაც. და მე ეს ვუთხარი სანდროს, მე მემშვიდობები სანდროს. ვის? აუ. რა? მენტორის გადაწყვეტილებით სანდრო ფარცვანი ადგება სკამიდან. ეს რაკენი, გიორგი. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ის ტოვებს პროექტს. გიორგი, რაკენი? აი მე რა მოულოდნელი იყო. გავაცილოთ სანდრო ფარცვანი აპლოდისმენტებით. დაანთული იყო, უკვე რა შემსებული ვიყავით 4-ე ბავშვი და ველოდებოდით ვინ ადგებოდა სკამბიდა. თავიდან მუდნა დავჩოკე და მერე უკვე გამოხიზდი ასეო. უკვე მიდიო პროექტი. მისი ადგილი კი დაიკავა თამარ ედილაშვილმა. გილოცავთ თამარ. ძალიან ცოტა დრო რჩება რომ შენ შეიგნარჩუნო ეს სკამი, ასე რომ წარმატებას გისურვებ. არც ერთი არ მეთანხმებით, ხო? არა, გადაო, რას გეთანხმები? ყველაზე მაგარი ბავში გავუშვი. რა გააკეთე? არა მგონია. არა, რა არა. უიტომა შეიძლებაოდა შენთვის ბავშვების ნდობა, რა ქონდა ხარვეზები? ქონდა ხარვეზები სანდროს ეს ბავშვია. ყველა საუკეთესოა. გიორგი, ძალიან დიდი შეცდომა დაუშვი. არა, სასწაული ბავშვი. ძალიან დიდი შეცდომა. არა, იცულებული ვარ, ხა ვიღაცას უნდა დამშვი. არა, გასაგებია, მაგრამ არა, ეს იყო წარმოვიდგინე. ეს კიდევ ერთი კონკურსანტი დარჩა, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ 4-ეულიდან ერთი შესაძლოა სახლში წავიდეს.